નાખવાની થોડ રહેશે. ભાઈ ધવતી રેખા આવી કોની પેલી કીટ ખાવા છે રે આપણે. ორივე ჩემთან უნდა იყოს კიდე არ დიდა სხვა ვარიანტი არ. ახლა ოპელი მიმყავს სახში. ახლა ერთი მანქანა შემაგერ ორი მანქანა მყავდება და ხაზე იმარ გაატრაკოს აი მანქანები. უფრო სასულია მე მაგარი ახლა ვდე აი მანქანაი გარდადიო. კეთესია საფასკვირას შეიძლება ნებამისკა. აბა იმ რაფიცი არ დიდია ძან ვერ გააჩერებ მაინდა მაინც ყველგან. ბაი ჯობია ახლა ხაზენი რაფიც მეტრო მოა იმაშია საათი. აბა რა ხდა დავდებ ფაშ ხმარ დავდებ. კია იმ მანქანაზე, მაგრამ ამ მანქანაზე არ ვიციია, იმ მანქანის მასე არ ვარ. პელი სხვა თემაა და იმ ბუს იმას კი არ დაგვა. იმაზე ღმერთმა დაიფაროს, ან ვიდეს მე არ ვიცი პარაფი. და ამაზე ამ ოპელს უნდა ყურადღება. ოდა რა ვიცი და ასეთია ქართველი კაცი ჩასული პოლონეთში, ყველაფერი მანდვეს. ყველაფერი და საქართველოში სადმე სამუსავო სამსახურის ამბავზე რომ მიყვიდე მოგთხოვენ დიპლომებს, ინგლისურს, ენას, გერმან, რა ვიცი მე 1000-ს მოგთხოვენ. ან მოგთხოვენ პატრონს. პატრონი თუ გყავს ასეთია საქართველოს ცხოვრება. თორემ სხვა ამბავში პოლონეთი არაფერი არა. სამსახურის ამბავშია პოლონეთში არის სამსახური ძალიან ბევრი, მაგრამ შრომა უნდა მაგარი. საქართველოში კი სამსახურის გარდა ყველაფერია. გაცმენდვა შეიძლება, მამას რა გაცმინდა.